ციხეში გადაღებულ კადრებს ეხმაურებიან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. შოთა, არველაძე, ფილარმონიასთან მიმდინარე აქციაზე მივიდა და მსჯავრდებულებისადმი არაადამინური მოპყრობა გააპროტესტა. ის ამბობს, რომ თავი ასეცუდადდაშეურაცხყოფილადარასდროს უგრძნია. საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის განმარტებით მას შემდეგ, რაც ტელევიზიით პატიმართა წამების სამსახველი კადრები ეხილა სახლში, ვეღარ შევიდა და საპროტესტო გამოსვლებს შეუერთდა. ვფიქრობ, რომ მთელი საქართველოს ღირსების საქმეა აი ამ საქმის გამოძიება და პირველ რიგში ვფიქრობ, რომ საქართველოს პოლიციის ღირსების საქმეა აი ამ საქმის გამოძიება, იმიტომ რომ მე ვიცი დარწმუნებულიო, რომ საქართველოს ყავს მართლაც ღირსეული პოლიციელები, რომელიც სიცოცხლის ფასადზე მსახურებიან თავის სამშობლოს, თავის ხალხს და ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ პოლიციის ღირსება საქართველოს ღირსებაც არის, რომ აი ეს საქმე გამოიწიონ და დამნაშავეები დაისაჯონ.